სალამებით ეთერში ახალი 12-ე თორნიკა კვერენჩილაძესთან ერთად. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა პარტიების რეიტინგების პრეზენტაცია გამართა. საზოგადოების განწყობა საქართველოში ამ თემაზე ჩატარებული კვლევის შედეგების სასტუმრო თბილისი მარიოთში პრესკონფერენციაზე გამოქვეყნდა. შედეგების პრეზენტაციას ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა დაესწრო და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, მოგესალმებით. თორნიკე, ამერიკის დემოკრატიულმა ინსტიტუტმა დღეს უკვე პარტიების შესახებ კვლევები გამოაქვეყნა და მე მოკლედ გეტყვით, თუ როგორ გადანაწილდა, ასე ვთქვათ, გამოკითხულთა შედეგები. თქვან, რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ნაციონალურ მოძრაობას 36% დაუჭერდა მხარს და ამ შემთხვევაში წინა კვლევებთან შედარებით, რომელიც თებერვლის თვეში ჩატარდა, არის 11%-იანი კლება. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, თუ თებერვლის თვეში ქართულ ოცნებას 10%-იანი რეიტინგი ჰქონდა, უკვე დღევანდელი გამოქვეყნებული კვლევის მიხედვით ქართული ოცნების რეიტინგი 8%-ით გაიზარდა და იგი 18%-ია. ქრისტიან დემოკრატების რეიტინგი კი როგორც წინა კვლევებში, თებერვლის კვლევებში, ასევე დღევანდელ კვლევებში, დღევანდელ გამოქვეყნებულ კვლევებში 3%-ია, მხოლოდ 3% ფიქრობს, რომ არჩევნებში მხარს ქრისტიან დემოკრატებს დაუჭერდა და რაც შეეხება სხვა ოპოზიციური პარტიების კი 2%-ია. დღეს ასევე გამოქვეყნდა ასევე შემდეგი კითხვა, იყო დასმული, მოგწონთ თუ არ მოგწონთ, რაც იმას ნიშნავს, კონკრეტულად გამოკითხულ მოქალაქეები როგორ უყურებენ ამა თუ იმ პოლიტიკოს. პირველ ადგილზე აქ საქართველოს პატრიარქი ილია მეორე გავიდა და მას 92% მის საქმიანობას და ასევე მის მოღვაწეობას აფასებს დადებითად. რაც შეეხება შემდეგ, უკვე მოდის თბილისის მერი გიგი უგულავა, 60%-ისთვის არის მისაღები როგორც პოლიტიკოსი. გიგი უგულავას კი მოყვება შემდეგ ვანო მერაბიშვილი 58%, შემდეგ კი უკვე მოყვება 50% გათა გიორგი თარგამაძე, ხოლო 46% ფიქრობს, რომ პერსონა პოლიტიკოსი ბიძინა ივანიშვილი მათთვის მისაღებია. რაც შეეხება უკვე შემდეგი კითხვა არის საქმიანობასთან დაკავშირებით, ახაც პატრიარქი ლიდერობს და პატრიარქის საქმიანობას გამოკითხულთა 79% აფასებს დადებითად. ვანო მერაბიშვილი და ბიძინა ივანიშვილი კი უკვე მეორე ადგილს თანაბრად ინაწილებენ და 12%-ისთვის ეს ორივე პოლიტიკოსი მისაღებია. რაც შეეხება შემდეგი არის უკვე მიხეილ სააკაშვილი და მიხეილ სააკაშვილს როგორც პოლიტიკოსი მხარს 8% უჭერს, ხოლო გიორგი თარგამაძე უკვე შემდეგი და ეს არის 3%. მოგეხსენებათ, რომ ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტი თავად პარტიებს აცნობდა ხოლმე და ასე საჯარო არ იყო ეს ინფორმაცია, თუმცა დღეს როგორც ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის ხელმძღვანელმა განაცხადა, იმისთვის რომ ინფორმაცია ჟონავდა და ასევე არასტორი ინტერპრეტაცია ხდებოდა ამ ინფორმაციის, ამისთვის გადაწყვიტეს, რათა ნაკლები ეჭვის საფუძველი გაშენოდა საზოგადოებას, ამისთვის გადაწყვიტეს, რომ ეს ინფორმაცია საჯარო გამხდარიყო. ყველა ინტერვიუ ჩატარებულია პირისპირ ინტერვიუს მეთოდით და ვინაიდან შერჩევის ზონა არის დიდი, ამ კვლევაში ცდომილების ზვარი არ აღემატება მინუს პლუს 2%. წარმომადგენლობის შერჩევები გაკეთდა 5 თვითმმართველ ქალაქში და ასევე მაჟორიტარულ ოლქში. შიდა მეურნეობის შერჩევა მოხდა შემთხვევითი შერჩევის პრინციპით, ხოლო კონკრეტული ადამიანის შერჩევა ეგრეთ წოდებული კიშის ცხრილით. ამერიკის დემოკრატიულმა ინსტიტუტმა წინაკვლევა, ეს არის მეორე ეტაპი პოლიტიკური პარტიებისა, წინაკვლევა თებერვლის თვეში ჩაატარა და იქ უკვე გამოკითხული იყო თავად მოქალაქეების განწყობა ამა თუ იმ პრობლემასთან დაკავშირებით და უკვე მაკვლევების შედეგების მიხედვით მთავარ პრობლემად მოქალაქეები ასახელებდნენ უმუშევრობის პრობლემას. რაც შეეხება კვლევას პოლიტიკური პარტიების შესახებ კი ამერიკის დემოკრატიულმა ინსტიტუტმა ივნისის თვეში ჩაატარა. მადლობა ნოდარ, კვლევის შედეგები პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუამ გაგვაცნო. ქართული ოცნება ინდიაის კვლევებს არენდობა, ამის შესახებ კოალიციის პრესპიკერმა მაია ფანჯიკიძემ განაცხადა. ფანჯიკიძის თქმით, მსგავსი კვლევები ბევრი უნახავს, თუმცა მათი სანდოობა კოალიციის წევრთა ეჭვს იწვევს. ფანჯიკიძემ აღნიშნა, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერა კოალიციის მიერ რეგიონებში გამართულ 5-ვე აქციაზე აშკარა გახდა. არ ვენდობით NDI-ის კვლევებს. სხვათაშორის არც სხვა მსგავს კვლევებს, მაინც და მაინც გააჩნია მათ წარმომავლობას, გააჩნია მათი დაფინანსების წყაროს, გააჩნია მათ მეთოდიკას, გააჩნია ძალიან ბევრ რამეს. ეს კვლევები რომ ნდობას არ იწვევს ჩვენში, ჩვენ ამაზე არაერთხელ განვაცხადეთ, შესაბამისად ამ ციფრების კომენტირებას მე არ ვაპირებ. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის შედეგებს ეხმაურება უმრავლესობის წევრი გოკა გაბაშვილი. მართველი გუნდი სოციალური კვლევის მონაცემებით კმაყოფილია და აღნიშნავს, რომ მის საზოგადოების რეალურ განწყობასთან ახლოსაა და სამხედრაშია სხვა გამოკითხვების შედეგებთან. ნაციონალური მოძრაობა მიღებული შედეგების გაუმჯობესებას ამ მრჩევლებთან აქტიური შეხვედრებით გეგმავს. მთავარი, რასაც ეს კვლევაც უჩვენებს და ნებისმიერი ჩვენი შეხვედრა
ჩვენს ამორჩეულთან, ჩვენს ხალხთან არის ის, რომ ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ კიდევ უფრო მეტად იმ საკითხებზე, რომელიც არის მნიშვნელოვანი ჩვენი ხალხისთვის. ეს არის დასაქმება, ეს არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და ეს არის სოფლის განვითარება. ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევითმა ორგანიზაციამ საქართველოს შესახებ კვლევა დაასრულა. კვლევის შედეგები უახლოეს ხანებში გახდება ცნობილი. არსებული ინფორმაციით კვლევა საქართველოს პოლიტიკური ძალების რეიტინგებსაც შეეხება და გარკვეულ ეპიზოდებში კოალიცია ქართული ოცნება ლიდერობს. ინფორმაციას სააგენტო ინტერპრეს ნიუსი ავრცელებს. მაია პანჯიკიძემ ტრადიციულ ბრიფინგზე გორში გამართულ აქციაზე ისაუბრა. კოალიციის პრესპიკერის განცხადებით, მიუხედავად შიდა ქართლში მოსახლეობის დაშინებისა, აქციაზე ხალხი მაინც მივიდა, რისთვისაც პანჯიკიძემ შიდა ქართლის მოსახლეობას მადლობა გადაუხადა. პრესპიკერის განცხადებით, მომდევნო შეხვედრებზე უწყებათაშორისი კომისია ეზრუნებს, რათა კარლეთში მომხდარი ინციდენტის მსგავსი ფაქტები თავიდან აიცილონ. ქართული ოცნება მზადყოფნას გამოთქვამს ქცევის კოდექსის შესახებ პოლიტიკურ პარტიებთან მოლაპარაკებები გამართოს. გასული კვირის დაძაბულობის ფონზე აქციამ ჩაიარა სრულიად მშვიდობიანად და ეს არის ის, რასაც ჩვენ ვანიჭებთ ყველაზე დიდ მნიშვნელობას. ხელისუფლება, რომელიც პუნქტებად აყალიბებს იმ დებულებებს, რომელშიც მისი აზრით საჭიროა შეთანხმება, თავად არღვევს ამ დებულების თითქმის ყველა პუნქტს. ამიტომ მისი მხრიდან ამ ინიციატივით გამოსვლა რაღაცნაირად ბადებს ეჭვს, რომ მათ სწორედ ასეთი შეთანხმების ჩაშლა უნდათ. კოალიცია ქართული ოცნების გუშინდელმა აქციამ გორში ექსესების გარეშე ჩაიარა, როგორც დამკვირვებლები აცხადებენ. მიუხედავად უწყებათაშორისი კომისიის დაპირებისა, აქციის ტერიტორიაზე მხოლოდ ერთი პოლიციის მანქანა იდგა. აქცია პრინციპში ნორმალურად ჩატარდა, რასაც ჩვენ ვამონიტორინგებდით აბსოლუტურად ექსესების გარეშე მიმდინარეობდა. იყო ერთი პატარა ინციდენტი, როდესაც ITVI ჟურნალისტები ცდილობდნენ ნასვამი ადამიანების ჩაწერას და ამას მოყვა უკმაყოფილება ხალხისგან, თუმცა ძალიან მალევე განიმუხტა დანარჩენი იყო მშვიდობიანი ყველაფერი და იმედი მაქვს, რომ სახლში მშვიდობიანად დაბრუნდებიან აქციის მონაწილეები. გორში ქართული ოცნების აქციას საზოგადოებისთვის ნაცნობის სახეების დაესწრნენ მსახიობების, რეჟისორების და სხვა საზოგადო მოღვაწეების განცხადებით კოალიცია არჩევნებში წარმატებას მიაღწევს. ჩვენთან ერთად ახლა იგი კვლავ აპირებს პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელებას. ეს არის ძალიან მაგარი, ძალიან მებრძოლი, ძალიან გაუტეხავი კაცი და აუცილებლად ეს არის სიყვარულის რევოლუცია და მე ძალიან გამიხარდა ამ სამი დღის წინ ბიზინა ივანიშვილმა თქვარო, მე კი არ გეუბნებით, მე მომეცი თხმაო, არჩევანი კონდეტო, თქვენი არჩევანი კონდეტო, ეს არავის არ უთქვამს ამ ქვეყანაზე. ყველა ამბობს, მე მომეცი თხმაო, ეს ამბობს, ბიჭო, ხმა მიეცით ჭეშმარიტებას, ხმა მიეცით ხვალინდელ დღესო და ეს კაცი მომტანია ხვალინდელი დღის. ბატონ ბიზინას არაფერი არ ჭირდა საიმისო, რომ დაუშვათ მოეკიდებინა თავის სორჩულისათვის ხელი და წასულიყო საზოგადოებაში, მაგრამ არ წავიდა. არ წავიდა. რატო არ წავიდა? იმიტომ რომ მას თავის ქვეყანა უყვარს, თავის ხალხი უყვარს და მას ძალიან კარგად იცის, ვის ვერ იქნება ბედნიერი და მდიდარი, თუ მის გარშემო იქნება უჭირი ცხოვრება. მე ესეთი ამაღლებული ამდენი ნაღდი ქალი და კაცი და ბავშვი ცხოვრებაში არ შეხვედრია. მე ვარ კუთხით სამეგრელოდან, მე ვარ კაცი აფხაზეთიდან წაბოსული, ჭეშმარიტი საქართველო. მე დავინახე, როცა ქალში ვიღავი, მე ქარეში რომ ვიღავი, ადამიანებს რომელსაც საოცად უჭირთ, მაგრამ ამაღლებულები არიან. სიყვარულით ამბობენ გამარჯობა ცმაო, გეზოგეთმია ორივე მხარე, ის და ესეთი. დიდი ზეწოლა იყო მოსახლეობას, მაგრამ მიუხედავად ამისა უამრავი ხალხი წამოვიდა და ეს არის გარდავალ, ეს შეუქცევადი პროცესია, ამას ვეღარავი ვეღარ გააჩერებს. ეს უფრო და უფრო გაიზრდება, ეს ძალღა და თავის პიკს ეს ყველაფერი მიახცევს ოქტომბერში. სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის ტელეკომპანია მაესტროს მიმართ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს აპროტესტებს დღეს 15 საათზე საქართველოს მთავარი პროკურატურის წინ ორგანიზაცია აქციას გამართავს. პროკურატურის შუამდგომლობით სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილი თემშები დააყადაღა. მაღლივის ხიდზე მომხდარი უბედური შემთხვევის გამო გუშინ გვიან ღამემდე იკითხებოდნენ ღონისძიების ორგანიზატორი და ინსტრუქტორები. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. გვანცა, მოგესალმებით და გისმენთ.
გამარჯობა თორნიკე. ამ დრომდე მაღლივის ხიზე გუშინდელ ინციდენტთან დაკავშირებით არც ერთი პასუხისმგებელი პირი არ გამოჩენილა. სარეკლამო საიტზე გამოქვეყნებული ინფორმაციით თოკით ხიდიდან ექსტრემალურ შტომას მომხმარებელს კომპანია ექსტრემ თიმის თავაზობს. ამავე საიტზე მითითებული ინფორმაციით საკონტაქტო პირი არის ირაკლი გუჯაბიძე, მთასვლელი. გავრცელებული ინფორმაციით გუშინ სამართალდამცავები ირაკლი გუჯაბიძეს ამ ინციდენტთან დაკავშირებით კითხავდნენ. ჩვენ დილიდან ვეცადეთ მასთან დაკავშირებას, თუმცა მან ჩვენთან საუბრისაგან თავი შეიკავა. სპორტთან დაკავშირებით ჩვენ ვესაუბრეთ ექსტრემალებს, ისინი ამბობენ, რომ უსაფრთხოების ზომებზე თავად მთასვლელები ზრუნავენ. გადახტომის წინ მათ აფრთხილებენ მოსალოდნელი საფრთხის შესახებ. თვითონ შეთანხმება ხდება ტელეფონით, თუმცა უკვე ანგარიშწორება ადგილზე მისვლის დროს. მათ მომხდართან დაკავშირებით სხვადასხვა ვერსიები აქვთ. შეიძლება წონის ბრალი ყოფილიყო, მაგრამ მაგაში დაჭიმეპარება, იმიტომ რომ ყოფილვარ ამ ხიძზე ისეთ დროს და მინახავს, რომ 120 კილოიანი კაცი გადამხტარა. ვიცი რომ ბადა აქვს რეზინას, მაგრამ მე როცა გადავხტი, 2 წლის წინ გადავხტი და მაშინ ახალი ჩამოტანილი იყო ეს რეზინა და ფიქრობ, რომ იმის მერე შეიცვლებოდა, რა თქმა უნდა, ეს რეზინა, იმიტომ რომ არ მგონია 2 წლის განმავლობაში ერთი და იგივე რეზინა ყოფილიყო. როგორც ვთქვით, გუშინ მაღლივის ხიდიდან გადახტომის დროს ორი ახალგაზრდა, გოგა გოლეთიანი და მარიამ კანდაშვილი დაიღუპნენ, მათ თოკი გაუწყდათ. როგორც საიტზე გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, თოკი, რომელთაც საქართველოში ხტებიან, ისეთივია, როგორც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. მე შეგახსენებთ, რომ გუშინდელ აქციასთან დაკავშირებით სპეციალური ფასდაკლება მოქმედებდა და ამ ღონისძიებას საქველმოქმედო ხასიათი ჰქონდა. მადლობა გვანცა, ეს გვანცა პაპავაძე იყო. ამ წუთებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ბათუმის დელფინარიუმს ახალი დირექტორი ყავს. გადაწყვეტილება დღეს ბათუმში საკრებულოს ხდომაზე მიიღეს. ამ დროისთვის იქ უკვე სახელმწიფო დაცვის სამსახურის თანამშრომლები იმყოფებიან. ბოლო ინფორმაციით ბათუმიდან პირდაპირ ეთერში ჩემ კოლეგა ტარიელ ცეცხლაძეს ვრთავ. ტარიელ, მოგესალმებით და რა გახდა ასეთი გადაწყვეტილების მიღების საბაბი? დიახ, ამ წუთებში ბათუმის დელფინარიუმში დაცვის სამსახურის თანამშრომლები მოვიდნენ, რომლებმაც აქ მომუშავე დაცვის თანამშრომლებს განუცხადეს, რომ ისინი უკვე თავისუფლები არიან სამუშაოდან და ობიექტის გადაბარება მიმდინარეობს. დელფინარიუმის ტერიტორიაზე იმყოფება ბათუმის მერის ადმინისტრაციის უფროსი გელა მახარაძე და ბათუმის მერის მოადგილე. როგორც ადგილობრივი დაცვის თანამშრომლებმა გვითხრეს, ისინი უკვე თავისუფლები არიან სამუშაოდან. ასევე დღეს საკრებულოს ხდომაზე გავიდა საკითხი ბათუმის დელფინარიუმის მოქმედი დირექტორის სამსახურიდან განთავისუფლების შესახებ და ახალი დირექტორის დანიშნვის შესახებ, თუმცა საკრებულოს გადაწყვეტილების მიღებამდე უკვე დაცვის თანამშრომლები დელფინარიუმის შენობაში მოვიდნენ და ობიექტის გადაბარება დაიწყეს. მადლობა ტარიელ, ჩვენ ამ ინფორმაციას მომავალ გამოშვებაში კვლავ დაუბრუნდებით, ეხლა კი განვაგზავნოთ გამოშვებას. ინფო 912 ივლის კარლეთში გატაცებული და დაზიანებული კამერა მეხსიერების ბარათების გარეშე დაუბრუნეს. გამომძიებლის განმარტებით კამერა კარლეთში დევნილთა დასახლებაში ერთ-ერთ ბაღში იბოვეს. ინფო 9 ავრცელებს იმ კადრებს, რომელიც კამერის მეხსიერებამ შემოინახა და რომლის გადაღებაც მოასწრო ოპერატორმა, სანამ მას ფიზიკურად გაუსორდებოდნენ. კადრში ისმის ორი ადამიანის ხანმოკლე დიალოგი და აღბეჭდილია ოთახის, სადაც ისინი იმყოფებიან. ინფო 9-ის ინფორმაციით გამომძიებას ადვილად შეუძლია იმის დადგენა, ვინ არიან ეს ადამიანები და ვის სახლში მიიტანეს გამტაცებლებმა კამერა. დღეიდან სადაზღვეო პოლისების დარიგება დაიწყება და 1 სექტემბერს დასრულდება პენსიონერთა ნაწილი პოლის ლიბერტი ბანკში პენსიასთან ერთად დაიღებს. ნაწილი ვისთანაც პენსია სახლში მიჰქონდათ, ამ პოლის სახლში მიიღებს. რაც შეეხება ბავშვებსა და სტუდენტებს, ისინი პოლისებს საქართველოს ფოსტის მომსახურებით რეგისტრირებული მისამართის მიხედვით მიიღებენ. ოკუპირებულ ტერიტორიებზე რეგისტრირებული მოქალაქეები, რომლების პენსიას არ იღებენ, დაზღვევის პოლის სოციალური მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ რაიონულ სერვის ცენტრში მიიღებენ. პოლისების დარიგება ეტაპობრივად მოხდება. და ამ წუთებში ჯანდაცვის მინისტრის ზურაბ ჭიაბერაშვილი პირდაპირ ეთერში გსთავაზობთ, ხდება პენსიონერებს და ჩვენ შეგიძლია პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. ზურაბ ჭიაბერაშვილი შეხვდა. დაჭირდეს, აღარ გაუხდეს კიდევ ერთხელ. ნათესავების შეწუხება, კიდე გამგეობაში მისვლა, კიდე სამინისტროში მომართვა, რომ იქნებ დამეხმაროთ და დამაფინანსოთ და ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვაკითხავს ამას. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე მედიკამენტები. ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ წამალი, ვიცით, რომ სერიოზულად მუშაობთ იმაზე, რომ წამლის ფასემა დაიწიოს და ბოლო 2 წლის განმავლობაში ეს არის, რომ ფასი ნენელა იწევს, მაგრამ მაინც ძალიან სერიოზულად ურტყავს ჩვენს ჯიბეს და თითეული ჩვენი ოჯახის ბიუჯეტს და შემოსავალს. ამიტომ გავაკეთეთ ასეთი რამ.
სხვათაშორის სოციალურად დაუცველი პენსიონერებს აქამდე 50 ლარი უნაზღაურდებოდათ 50%-იანი 50%-ის ანი თანაგადახდით. იმათაც გაუზარდეთ სოციალურად დაუცველ პენსიონერებს და მათ შორის თქვენც აი ამ სადაზღვე პოლიში წერია რომ 100 ლარამდე იქ სადაც არის 100 ლარამდე 50%-იანი ფასდაკლებით თქვენს აგინაზღაურდებათ მედიკამენტები. ანუ ექიმმა გამოწერა წამალი, ხო? მიხვედით თქვენ აფთიაქში და ეუბნებით, რომ აი მე მაქვს სახელმწიფოსგან დაზღვევა, რომელიც ამას ფარავს. იმ წუთას ისინი შესაბამის სადაზღვეოსთან შეთანხმებით ვალდებულები არიან, რომ წამალი თუ ღირს 2 ლარი, თქვენ 1 ლარად უნდა მოგცენ, იმიტომ რომ აქ წერია, რომ 50%-იანი ფასდაკლება გეკუთვნით თქვენ და 100 ლარამდე რა წამლებსაც შეიძენთ, ყველაფერზე გექნებათ ფასდაკლება. ჩვენ ასევე ვიცით, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ძალიან ბევრი არის ადამიანი, რომელსაც სამწუხაროდ ქრონიკული დაავადებები აქვს და წამალი უფრო მეტი ხარჯი უჯდება, მაგრამ ჩვენ ამ ადამიანებსაც სერიოზულად დავეხმარებით კიდე და გვაქვს დამატებითი პროგრამები, რომ ნენელა ჩვენ აბსოლუტურად ყველა ადამიანს მოვარგოთ ის სახელმწიფო პროგრამა და ის ფული, რომელიც თითოეულ ოჯახს და თითოეულ ადამიანს შეიძლება დაჭირდეს. ეს იყო პირდაპირი ჩართვა საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი პენსიონერებს შეხვდა. ქართული ოცნების ტყიბულის ახალგაზრდული ფრთის ხელმძღვანელი გიორგი კუბლაშვილი, რომელიც მეცხრე დღის ეთერში გუშინ გასულ რეპორტაჟში ტყიბულის გამგებლის მხრიდან ზეწოლაზე საუბრობდა, წუხელ ღამით პოლიციამ დააკავა. მოგვიანებით გაირკვა, რომ სამართალ დამცავებმა ის ნარკოტიკულ ნივთიერებებზე შესამოწმებლად ქუთაისის პოლიციის მთავარ სამმართველოში გადაიყვანეს. შემოწმებისას კუბლაშვილი ნარკოტიკული ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ არ აღმოჩნდა. კოალიციის წევრები მომხდარს ბოლო დღეებში გიორგი კუბლაშვილის პოლიტიკურ აქტიურობას უკავშირებენ. მას ჰქონდა შეტყობინება, რომ მე ვიმყოფებოდი ნარკოტიკული ნივთიერებების ზემოქმედების ქვეშ და უნდა გამოიარა პროცედურა, წამიყვანეს განყოფილებაში, იქ გავიარე პროცედურა და შემდეგ ამიხსნეს, რომ იყო საჭირო, რომ გადმოვიყვანეთ ნარკოლოგიურში. მას მთელი დღე ჰქონდა გარკვეული პოლიტიკური აქტივობები, ჰქონდა განცხადებები, როგორც ჩანს, მას ჭირდება გარკვეულწილად სამედიცინო ყურადღება და რაღაც მომენტში ცუდად შეიქმნა და სასაფლოს გამოუძახეს და გაუკეთეს წამალი, რათა გამოეც გამოყუჩებელი და ვიღაცა მეტყობა ჩათვალოს შეიძლება და მომენტის გამოყენება მის წინააღმდეგ. უბედური შემთხვევა ანაკლიაში 22 წლის ნოდარ სომხიშვილი წუხელ ენგურისა და შავი ზღვის შესართავთან დაიხჩო. უბედურ შემთხვევას მისი ახლობლებიც შეესწრნენ, ისინი გარდაცვლილთან ერთად ნორიოდან ზუგდიდში მიკროავტობუსით ელაქნოვის დღესასწაულზე იყვნენ ჩასულები. სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები ანაკლიის სანაპიროზე უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად არასაკმარის რესურსებზე საუბრობენ. სამაშველო სამსახურმა შეტყობინება მიიღო და 55-ზე ანაკლიაში მოქალაქის დაჩობის შესახებ. ჩვენი ჯგუფი ანაკლიაში არის ერთი ჯგუფი, ვაცნობეთ, ის გავიდა და დაახლოებით 20 წუთში ზუგდიდანაც გამოვიდა სამაშველო ჯგუფი და ამის შემდეგ ვეძებთ ამ ახალგაზრდებთან. ისიც რომ ანაკლიის ზონა ძალიან დიდია ტერიტორიულად და ამჟამად იმ ძალებით საქართველოში არამდგრადი ამინდი მიმდინარე კვირის განმავლობაში ჩანარჩუნდება. დროის სხვადასხვა მონაკვეთში სინოპტიკოსები წვიმას მთელ საქართველოს მასშტაბით ვარაუდობენ, რაც შეეხება თბილისს. უნალეკო ამინდი დედაქალაქში მხოლოდ 17 ივლისისთვისაა ნავარაუდები. სხვა დღეებში კი სინოპტიკოსები ხანმოკლე წვიმასა და ელჭექს პროგნოზირებენ. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. გაეროს სამშვიდობო მისია სირიაში სოფელ ტრემსემში ტრაგედიის ამსახველ ვიდეო კადრებს არცელებს. საერთაშორისო დამკვირვებლები ვითარების შესაფასებლად შემთხვევის ადგილზე ჩავიდნენ. მათი დასკვნით სოფელზე საჰაერო და სახმელეთო იერიში 5 შაბათს დილის 5 საათზე მიიტანეს, რის შედეგადაც 50 საცხოვრებელი სახლი მთლიანად განადგურდა. გაეროს წარმომადგენლებმა დაღუპულთა ზუსტი რაოდენობა ჯერ ვერ დაადგინეს, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით სოფელზე სამთავრობო ძალების იერიში 200-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. გაეროს მისიამ ბაშარასაც დასახლებულ ფუნქციებში მძიმე იარაღის გამოყენების შეწყვეტისკენ მოუწოდა. სირიის ხელისუფლება მომხდარ ხოცვაჟ ლეტვას ტყუილს უწოდებს. ასადის მთავრობის მტკიცებით ოპოზიცია ფაქტებს აზვიადებს, რადგან სოფელში არა 200 არამედ 2 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. ოფიციალური დამასკოს მტკიცებით არმია მხოლოდ მეამბოხე დაჯგუფებებს ებრძვის და საბრძოლო მოქმედებებში მსუბუქ იარაღს იყენებს.
ეს იყო სამხედრო ოპერაცია, ბრძოლა უსაფრთხოების ძალებსა და ამბოხებულებს შორის. ჩვენ ინფორმაციით მხოლოდ ორი მშვიდობიანი ადამიანი დაიღუპა. დანარჩენი 37 შეიარაღებული იყო. სამთავრობო არმიას არასდროს გამოუყენებია საბრძოლო თვითმფრინავი, ტანკი და მძიმე იარაღი. ასე როდესაც მოწინააღმდეგეს გაცილებით დახვეწილი იარაღი აქვს. პოლონეთს ტორნადო დაატყდა თავს ჩრდილოეთ ნაწილს, ერთდროულად რამდენიმე ქარბორბალამ გადაუარა, რაც ამ რეგიონისთვის იშვიათობაა. დაიღუპა ერთი ადამიანი, 10 კი დაშავდა, დანგრეულია 100-მდე საცხოვრებელი სახლი, დაზიანებულია ელექტროენერგიის გადამცემი ხაზები. სტიქიამ 400 ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა. აღდგენით სამუშაოებში 1200-მდე მაშველია ჩართული. ეგვიპტეში ჰილარი კლინტონის ესკორტს დემონსტრანტებმა წყლის ბოთლები და პომიდრები დაუშინეს. ინციდენტი ალექსანდრიაში მოხდა, სადაც სახელმწიფო მდივანი შეერთებული შტატების საკონსულო სტუმრობდა. შენობის გარეთ დემონსტრანტებმა შეერთებული შტატებისა და ისრაელის დროშები დაწვეს. აქციის მონაწილეები ოფიციალურ ვაშინგტონს ეგვიპტის შიდა საქმეებში ჩარევაში ადანაშაულებენ. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებით, მანქანა, რომელშიც ჰილარი კლინტონი იმყოფებოდა, დემონსტრანტებისთვის დემონსტრანტების აგრესიას გადაურჩა. ალექსანდრიიდან კლინტონი ისრაელში გაემგზავრა. ავსტრალიაში თავშესაფრის მაძიებლები დააკავეს. 131 ადამიანი არალეგალური გზით ნავებით ცდილობდა ავსტრალიაში შეღწევას. გაეროს მონაცემებით 2011 წელს ავსტრალიამ 12000-მდე თავშესაფრის მაძიებელი მიიღო, ევროპამ კი 327000 მიგრანტი. უსაფრთხოების პრობლემის გამო კომპანია ფორდი ბაზრიდან 8000 ავტომობილის გაწვევას გეგმავს. 2012 წლის 8 მარტიდან 7 ივნისამდე გამოშვებულ ESCAPE-ს სამუხრუჭო პედალზე პრობლემა აღმოაჩნდა. დეფექტი სიჩქარის გაზრდის შემთხვევაში დამუხრუჭებისას ავარიის რისკს ზრდის. კომპანია პედლებს უფასოდ გამოსვლის. ამ დროისთვის სულ ეს იყო. უახლესი ინფორმაციით ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით დარჩით ჩვენ საქმეში.